მიყვანეს კაცისკვლელად, ურჩხულად, ვამპირად და ასე შემდეგ და სულ ატრიალებდნენ 30-30 ჯერ დაატრიალეს და გავრბე ვარ სადღაც რა და მერე წყვიტავენ კადრს და ნუ არაფერი და სად გავრბე ვარ, როგორ გავრბე ვარ არ ჩანს. და გავრბე ვარ ზუსტად დარჩენილია სულ ერთი მიკროავტობუსი, დანარჩენები გასულია, ვეხმარები პოლიციელებს, რომ ეს ხალხი გავყარო იქიდან და ეს ავტობუსი ყოფილი ლესელიძის ქუჩაზე ჩავიდეს და უკან მორბის ერთი 40-50,000 კაცი. და ეს ავტობუსი რო თავისუფლების მოედანზე დარჩენილიყო, იქ მოხდებოდა აი კატასტროფა. მართლა შიგნით წვანან ეს ბავშვები, მართლა ჩაქოლავდნენ რა. და აი მე ახლა მოვითხოვ რა, რომ აი რო გავრბი ვარ, გაუშვან ბოლომდე, რომ სად გავრბი ვარ და რას ვაკეთებ. მეორე განცხადებაა ჩემი, რომ დღეს ტარდება აქცია არა თეოკრატიას. რას ნიშნავს? თეოკრატია, თეო ნიშნავს ღმერთს, კრატია ღვთის ძალაუფლებას. ანუ უფლის მეუფებას და არა უფლის მეუფებას. აბა რას? უფლის რას? რის მეუფებას?